2014 წლის 15 ივნის საქართველოსი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები ჩატარდება. გამგებლები და მერები პირდაპირ წესით აირჩევა. Როგორია მოსახლეობის მოლოდინი და რას ფიქრობენ ისინი? Როგორი უნდა იყოს რაიონის პირველი პირი ამ კითხვით ბოლნისის საზოგადოებას მიმართეთ? Მოსახლეობის მხარეს უნდა იყოს. Პატი უნასეს აი იმისთან ახალს აგეთ. Რო დადის და წირდება რაღაცები და ვერიგებს. Პარაკლიტონ უნდა და თუ ადგილობრივი აჩვენებია და ადგილობრივი იქნება გამგებელი და ისინი მე ახლა არ ამჯერავს მაგალითად არც ამთავრობის არც იმთავრობის ყველა მოდის თავის ჯიბის გასასქელებლად აი ესა სიმართლე პირველი რიგში უნდა იყოს ადგილობრივი ბოლნისელი რა თქმა უნდა და წესიერი ადამიანი ესეთ თაღლითები არა რო არია ზოგიერთები რო ვერ შეძიხარ დალაპარაკება რო გინდა ადამიანოთ არ გიშვებენ მიღება არ ამას როცა მიღების დღე არის არ გიშვებენ რომ შეხვდა დაილაპარაკო ან გაჭირების თაობაზე ან კიდე რაღაცა რო გინდოდეს ადგილობრივები თვლიან რომ რაიონის ხელმძღვანელი სათნო მზრუნველი ღირსეული პიროვნება და რაც მთავარი ადგილობრივი უნდა იყოს ეს ის ძირითადი კრიტერიუმებია რომლითაც ბოლნისელები ბოლნისის გამგებელს მოისაზრებენ გამგებელი მე მოკლედ გეტყვით ბოლნისელი თუ არ იქნება ჩვენი საშუალი არ არის და არც იქნება ჯო მაგის პასუხი ერთი არის მხოლოდ და მხოლოდ იყოს პატრიოტი ქართველი და იყოს რაიონისთვის რაც საჭიროება რაიონს და მის გულშემატკივრ არ უნდა იყოს ყოველთვის უნდა იყოს ხალხის მოსიყვარული და თვითონ იყოს კეთილშობილი თვითონ უნდა იყოს კეთილშობილი და ნაღდი ქართველი თორემ სხვა არაფერი არ გიშვებს ხალხის აზრის მოსმენის შემდეგ გადავწყვიტეთ გაგვეგო თუ რას ფიქრობენ პოლიტიკური პარტიები და ვინ არიან მათი კანდიდატები. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივ ორგანიზაციაში ამ დროისათვის წინა საარჩევნო სამზადისი სია შეიმჩნევა. თუმცა როგორც გავიგეთ, ნაციონალები ბოლნისში 5 მაისიდან დაიწყებენ აქტიურ საარჩევნო მარათონს და შესაბამისად კანდიდატებსაც წარადგენენ. ხოლო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის პარტიაში კი განაცხადეს, რომ კანდიდატების შერჩევა მიმდინარეობს და უახლოეს მომავალში წარუდგენენ საზოგადოებას. უახლოეს დღეებში უკვე გვექნება მკვეთრად ჩამოყალიბებული პოზიცია. შეჩეულდა ყოლება ყველა კანდიდატი როგორც სოფლის საკრებულოებში, ასევე ქალაქის საკრებულოში და ასევე გამგების კანდიდატურაც გვინდა რომ არ შევცდეთ, გვინდა რომ ერთეული კანდიდატურები წარმოადგენენ და ამიტომ ბევრს მუშაობთ და ჯერჯერობით ველიდებით რომ ნაჩქარები გადაწყვეტილება მივიღოთ. რაც შეეხება მართლ პარტიას აღნიშნულთან დაკავშირებით კომენტარი არ გაუკეთებიათ. ჯერჯერობით კი უცნობია ქართული ოცნება დადებს თუ არა ფსონს მოახლოებულ არჩევნებში მოქმედ გამგებელზე. საარჩევნო კომისიაში კი ამბობენ რომ კანდიდატების რეგისტრაციისთვის პოლიტიკურ ორგანიზაციებს დრო ჯერ კიდევ აქვთ. გამგებლობის კანდიდატები ცოტა სხვანაირ წესია, რადგან მხოლოდ პოლიტიკურ პარტიასთან საარჩევნო ბლოკ შეუძლია წარმოადგინოს. ამისთვის ჯერ დრო კიდევ არის, სადღაც არჩევნებამდე ერთი თვით და დამთავრდება მის საბუთების მიღება, ეს საბუთები უკვე ჩვენთან უნდა შემოვიტანონ პოლიტიკურმა პარტიებმა და დავარეგისტროთ ჩვენ. ამ დროისათვის ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში 34 პოლიტიკური პარტიაა დარეგისტრირებული, ხოლო კანდიდატების რეგისტრაცია არჩევნებამდე ერთი თვით ადრე უნდა მოხდეს. სავარაუდოდ 15 მაისისათვის გახდება ცნობილი, თუ რომელი პარტია და რომელი კანდიდატი იბრძოლებს ბოლნისში გამგებლის სავარგისათვის.